ეთერში მეცხრე არხის მთავარი საინფორმაციო გამოშვება 9 საათზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღაო მშვიდობის. Წუთიერი დუმილით დაწყებული აქცია და დემოკრატიაზე, სამართალსა და ღირსებაზე დამყარებული წესრიგი. Რა პროგრამი წარსდგა ქართული ოცნების ლიდერი ქუთაისელების წინაშე? ეს უნდა დამთავრდეს. ჩვენ შევაჩერებთ ამას და ჩვენ ვერავინ ვეღარ შეგვაჩერებს. ჩვენ ჩვენი ბრაზი და მრისხანება უნდა დავიოკოთ. მათ შეუძლიათ ყველაფერი იკადრონ. ჩვენ კი მხოლოდ ისეთ ნაბიჯებს გადავდგამთ, როგორც ჩვენი ღირსება კარ ნახობს. როგორ იწყებოდა მიტინგი იმერეთის ქალაქებიდან წამოსული კოლონების გზა აღმაშენებლის ძეგლამდე? ვინ არიან იმერეთში ქართული ოცნების სახეები? ბიძინა ივანიშვილმა მაჟორიტარები დაასახელა. ქუთაისში იქნება გუბა სანიკიძე. აკრებიაში იქნება კახი კალაძე. ქართული ოცნების რიგით მეორე ხალხმრავალი მანიფესტაცია ამჯერად ქუთაისში. დავით აღმაშენებლიდან დღემდე გელათის აკადემია და ქუთაისი როგორც საგანმანათლებლო ცენტრი, ასე დაიწყო კოალიციის ლიდერმა თავისი გამოსვლა, თუმცა მანამდე ივანიშვილმა შეკრებილებს სთხოვა წუთიერი დუმილით პატივი მიეგოთ რამდენიმე დღის წინ პარლამენტის მშენებლობაზე დაღუპული მუშის ხსოვნისათვის. ივანიშვილმა ბალახვანის მოედანზე შეკრებილ მხარდამჭერებს პოლიტიკაში მოსვლის მიზეზები აუხსნა და იქვე აღნიშნა, რომ არა პოლიტიკა ვერასდროს გაუბედავდი ამდენი ხალხის წინაშე გამოსვლას და იმის თქმას, რომ ძალიან მიყვარხართ. ვეღარავინ შეძლებს ჩვენ შეჩერებას. ჩვენი გამარჯობა გარდაუვალია. ქართული ოცნების საქართველოს სიდიდით მეორე ქალაქში შეკრებილმა მხარდამჭერებმა დღეს კოალიციის ლიდერისგან გაცილებით კონკრეტული გზავნილები მიიღეს, ვიდრე დედაქალაქის აქციის დროს. ივანიშვილმა მეტი აქცენტი სოციალურ პრობლემებსა და მათი მოგვარების გზებზე გააკეთა. ქუთაისის ისტორიულ-კულტურული როლის ხაზგასმის შემდეგ საუბარი ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებსაც შეეხო. ეს რიგი მოაქვს სამართალს და სამართლიანობას. უსამართლობითა და ძალმომრევით დამყარებული წესრიგი ერთ მოძალადეს მეორით ცვლის. ქუთაისი ხომ ის ქალაქია, სადაც ხალხმა თავის თავზე გამოსადა თუ რას ნიშნავს კრიმინალური კლანებისა და კანონიერი ქურდების მიერ დამყარებული წესრიგი. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო. ეს დრო არც ამ ქალაქში და არც სრულიად საქართველოში არასოდეს აღარ დაბრუნდება. მაგრამ ჩვენ არც იმას დაუშვებთ, რომ კანონიერი ქურდი ქურდათ მომჯდარმა ხელისუფალმა ჩაანაცვლოს. აქციაზე ისიც გაერკვა, რომ ივანიშვილს ქუთაისის განვითარების გეგმის შემუშავება აქვს გადაწყვეტილი. მიზანი საუნივერსიტეტო ქალაქის შექმნა, ქუთაისის სამრეწველო პოტენციალის აღდგენა და მოსახლეობის დასაქმება. კოალიციის ლიდერმა კომუნალური გადასახადების შემცირებაზეც ისაუბრა. ამრამდე ჩვენ შევამცირებთ გაუმართლებლად მაღალ კომუნალურ გადასახადებს. პენსია არანაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია. თავად საარსებო მინიმუმის ოდენობაც გადაიხედება, შეიცვლება და რეალურ ციფს მიუახლოვდება. და ეს აქციაზე საუბარი საშუალო და უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობას შეეხო. ჩვენ შევძლებთ და არჩევნებით შევცვლით ამ ხელის ისეთ რეფორმას, რომ თითოეულ სოფელს ექნება თავისი სკოლა. ხარისხიანი განათლება ყველასათვის იქნება ხელმისაწვდომი. და აღარავის ექნება სახელმძღვანელობის შეძენის პრობლემა. აღარავის დაშირდება სკოლაში მისასვლელად 12 და 20 კილომეტრის გავლა. მასშტაბლებობა პრესტიჟული პროფესია გახდება. თითოეული მასშტაბლებელი დაფასებული და დაცული იქნება ფინანსურადაც და სოციალურადაც. ივანიშვილს არც სოფლის მეურნეობაში დაგეგმილ მილიარდიან ინვესტიციაზე ცალკეულ ინტერვიუებში გაკეთებული განცხადების შეხსენება დავიწყებია. ქართული ოცნების მორიგი აქცია 17 ივნის ოზურგეთში გაიმართება. და ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ქუთაისს და გიორგი ბანჯავიძე, რომელიც მთელი დღის განმავლობაში ადევნებდა თვალყურს ქუთაისში დღეს განვითარებულ მოვლენებს. გიორგი, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, სოფო. აქციის დასრულების შემდეგ ბიძინა ივანიშვილი ჟურნალისტთა კორპუსს დაპირდა, რომ ოფიციალურ კომენტარს გააკეთებდა, თუმცა ხალხმა მას საშუალება არ მისცა საკუთარ მანქანასაც კი რომ მიახლოვებოდა, დაცვას ძალით მოუწია გზის გაყვალვამ. ამ დროს ჩვენი ერთ-ერთი გადამღები ჯგუფი შემთხვევით აღმოჩნდა მის მანქანასთან და ბიძინა ივანიშვილს კითხვა დაუსვა. ამ დროს ივანიშვილმა ბოდიშიც კი მოიხადა იმის გამო, რომ ოფიციალურ კომენტარს ვერ აკეთებს იმ ქაოსის გამო, რაც იმ მომენტში ხდებოდა.
სოფო ივანიშვილის გამოსვლის დიდი ნაწილი დღეს დაეთმო სოციალურ თემას. ის აღშეკრებილ მოსახლეობას დაპირდა, რომ კომუნალური გადასახადები შემცირდებოდა, დაპირდა, რომ პენსია გაუთანაბრდებოდა საცხოვრებელ მინიმუმს. ჩვენ აქციის შემდეგ გავესაუბრეთ მოსახლეობას და ვკითხეთ აზრი, თუ რას ფიქრობდა ივანიშვილის სოციალურ პროგრამაზე. მეტად გამიხარდა, რომ ჯანდაცვას მიხედავს, იქნება, ყველას ექნება საშუალება, რომ სამოწყობოში მივიდეს და იმკურნალოს და სიკვდილის გადაუსხდეს ხელიდან. ეხლა მისა შააგაშვილი გააკეთა სამოწყობები, მაგრამ მაგ ჩაჩხერეში უფასოა, მაგრამ ჭიათურელმა, ზესტაფონელმა სხვამ რა ქნა შვილო? კლებიან ბავშვები ლეიკემით, უბრალო ესე იგი სითხის სწამლებიც არა აქვს ქალებს. ჯანმრთელობა ისევ მოუწესრიგებელი არის, დაფინანსებები, რომელიც ეკუთვნის სამწამდე ბავშვის, არ მოქმედებს ფედერალურ დაფინანსებები, რომ არის სამწყობებში, არ მოქმედებს. ანუ ეს ხო კორუფციულ დონეზე ხდება ყველანაირი გარიგებები და რა თქმა უნდა თანხები იმათ ჯიბეში ჩადის, ვინც იქ სისტემაში მუშაობენ. რასაც ველოდი, ისთვისაც მოვედით, შვილებს ველოდებით, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, უკეთეს მომავალს ჩვენი შვილებისთვის, რა ვიცი, ყველასთვის, ყველა სფერო დასახელა, ბატონმა ბიწირა ყველაფერი დეტალურად, აი რასაც ველოდებოდით, ნამდვილად ყველაფერი. სოფო, აქცია დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში გაგრძელდა. ეხლა ამ წუთებში აქ სადემონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე დასუფთავების საქმე. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე ქუთაისიდან. ქუთაისის არცხის 55,000-მდე ადამიანი ესწრებოდა საინფორმაციო სააგენტო IPN-მა მონაცემები Google Map-ის სპეციალური პროგრამით დათვალა. საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტების მიხედვით მანიფესტაციაზე ხალხის რაოდენობა შემდეგი წესით ითვლება. Google Map-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით რაიზომა ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული არცის ტერიტორია. ფართობი პირობითად 4 ნაწილად დაიყო, თითოეულ ნაწილზე ხალხი სიმჭიდროვე განსხვავებული იყო. ყველაზე მჭიდროდ ხალხი ტრიბუნის წინ მოედანზე 32,000 მომიტინგე იდგა. ტრიბუნის უკან დაახლოებით 2,000 ადამიანამდე, მოედნის გარძელებაზე აღმაშენებლის დამზირზე დაახლოებით 12,000 ადამიანი. ხალხი იდგა აღმაშენებლის დამზირსა და წერეთლის ქუჩის გადაკვეთაზეც დაახლოებით 6,000 კაცი, ხოლო მეორე ნახევარზე დაახლოებით 3,000 კაცი. შესაბამისად, საერთო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 10 ივნისის არციაზე 6 საათისთვის მომიტინგეთა რაოდენობა ქუთაისში დაახლოებით 55,000 შეადგენდა. პოლიტიკოსების შეფასებები და არციის მონაწილეების შთაბეჭდილებები, რას ამბობდნენ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან არციაზე სხვადასხვა ქალაქებიდან ჩასული ადამიანები და იყვნენ თუ არა არციაზე საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები? ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. აღმაშენებლის ძეგლთან ხალხმა თავშეყრა აქციამდე რამდენიმე საათით ადრე დაიწყო. ყველაფერი ჩინებულად არის იმას. ქუთაისის, წყალტუბოს, ვანის, სამტრედისა და საჩხერის მცხოვრებლებთან ერთად აქციას საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები წესწრებოდნენ. მოხარული ვარ, რომ დღეს ქუთაისში ასეთ მნიშვნელოვან დღეს ვესწრებ. ყველა ერთად ველოდებით ამ ჩვენი ოცნების ასრულებას. მე ვნახე ის გაღიმებული, გახარებული ხალხი თავისუფლების ცურნელით და სიყვარულით აღსავს, იმიტომ რომ დღეს აქ იქნება სიყვარულის და გაერთიანების დღე. ქართული ოცნების წევრის თეა წულუკიანის განმარტებით, ძიმე მოსამზადებელი პერიოდის მიუხედავად აქცია ისეთივე ორგანიზებული იყო როგორც თბილისში. მიუხედავად იმისა, რომ აქციის წინა დღეები იყო უმძიმესი ორგანიზაციული თვალსაზრისით და ცუდ პირობებში გვიწევდა მუშაობა, დღევანდელი აქცია ხედავთ არის ძალიან საზეიმო განწყობით, ბევრი ხალხი მოვიდა. მოედანზე პოლიციის არ ყოფნის მიზეზებზე საუბრობდა ზვიად ძიძიგური.
ეს ხო ხედავთ რომ ორგანიზებულად დაიმალა ისევე როგორც თბილისში დღეს აქაც პატრული არ გვეკარება სიახლოვეს ქართულ ოცნებაში ამბობენ რომ ამგვარი აქციები გაემართება გურიაში აჭარაში სამეგრელოსა და კახეთში ეს იმერეთის რეგიონში ნამდვილად ზეიმია ნამდვილად ვიცი რომ განწყობა არის ძალიან ამაღლებული ასეთი დიდი შეკრება არ ყოფილა რაც იმის მანიშნებელია რომ იმერეთი ელოდება ქართულ ოცნებას კოალიციის ლიდერები აღნიშნავდნენ, რომ ქუთაისის აქცია თბილისში დაწყებული წინასაარჩევნო კამპანიის წარმატებული გაგრძელება იყო. დადატირთული მოძრაობა და უწყვეტი კოლონები ქუთაისის მიმართულებით დღის 3 საათის შემდეგ ქუთაისის ყველა შესასვლელი გადატვირთული იყო. ქართული ოცნების ლიდერები აქციაზე მხარდამჭერების ჩასაყვანად იმერეთის თითქმის ყველა ქალაქსა თუ რაიონში პირადად ჩავიდნენ. მათი განცხადებით ამ გზით ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან გადაადგილებასთან დაკავშირებული პრობლემები მინიმუმამდე დაიყვანეს. საჩხერეში მანანა კობახიძე, სამტრედიაში კახი ტალაძე, ტყიბულში ელისო ჩაფიძე ოპოზიციონერმა ლიდერებმა მხარდამჭერთა კოლონები ქუთაისის მიმართულებით თითქმის ერთდროულად დაძრეს პირველი ოლონა საჩხერის ახალგაზრდული ფრთა ქუთაისში 3 საათისთვის გამოჩნდა. ქართული ოცნების აქციის მონაწილეთა კოლონა იმერეთის რეგიონებიდან დაახლოებით 16 საათზე დაიძრა. საჩხერელმა აქტივისტებმა ჭიათურელებთან გაერთიანება და აქციაზე ერთდროულად მისვლა გადაწყვიტეს. ჩვენ შემოგვიერთებიან გზაში ჭიათურის ახალგაზრდები და მიმდივართ ერთად კეთილი მომავლისაკენ. ჩვენი მიზანი გახლავთ, რომ თემა საქართველომ და თემა მსოფლიო პირველ რიგში დაინახოს, რა შეუძლია ამდენი ხალხის ძალას და ეს არის ყველაფერი მშვიდობიანი. კოალიციის ლიდერები იმერეთის თითქმის ყველა რეგიონში ერთი მიზნით გადანაწილდნენ. ქართული ოცნების ლიდერები იმერეთის ყველა რაიონში არიან გაფანტულები და იქიდან მოუძღვიან კოლონებს. ორი მიზეზი აქვს ამას, პირველ რიგში იმიტომ, რომ გვინდა რომ ჩვენ სანამოქალაქეებთან ერთად ჩავიდეთ ქუთაისში და მეორე რომ პრობლემა არ შეუქმნან ადამიანებს, რომლებსაც უნდათ ქუთაისისკენ წამოსვლა და მიტინგში მონაწილეობის მიღება. გადაადგილების პრობლემა აქციის მონაწილეებს არ შექმნიათ, თუმცა რამდენჯერმე ცენტრალურ მაგისტრალზე გადატვირთული მოძრაობის გამო კოლონის ერთმა ნაწილმა გაჩერების გადაწყვეტილება თავად მიიღო. სამტრადიელი მხარდამჭერების ორგანიზატორი კახი კალაძე ამბობს, რომ მხარდამჭერების საპროტესტო განწყობამ მეტი პასუხისმგებლობა დააკისრა. მოდელი ძალიან დიდია, ვიცი რომ ძალიან ბევრი ხალხი იქნება მიკრიბებით ქუთაისში, იმერეთის დედაქალაქში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრია მსურველი. აქ მე ხა ერთი კვირა აქ ვარ სამტრედიაში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მოხდია ხალხში და ეს ნამდვილად მისასალმებელია. კოალიციის ლიდერების გადაწყვეტილებით ქართული ოცნების მხარდამჭერთა კოლონები გურიის სოფლებიდან მომავალ აქციაზე უკვე ოზურგეთის მიმართულებით დაიძრება. რა ვითარება ახლა იმ ადგილზე, სადაც 3 საათის წინ 45000 ადამიანი იყო შეტრებილი და როგორია ქართული ოცნების ჯერმები 17 ივნისისთვის, როცა მსგავსი შეტრების ჩატარება გურიაში იჯერმება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა, მე შეგახსენებთ, ეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა დღეს აღმაშენებლის ცენტრთან ბალახვანის მოედანზე ნოდარ საღამოშიდობის ამ კიდევ ერთხელ მომესალმები. რა ვითარება ახლა ის, სადაც რამდენიმე საათის წინ ამდენი ხალხი იყო? საღამომშვიდობისას, სოფო ამ წუთებში უკვე აღმაშენებლის გამზირი ბალახვანის მოედანი არის დასუფთავებული და იგი ქართული ოცნების აქტივისტებმა პირველ ეტაპზე ქართული ოცნების აქტივისტებმა დაასუფთავეს. სულ რამდენიმე წუთი წინ, ანუ აქციის დასრულებიდან დაახლოებით 2 საათის შემდეგ უკვე გამოჩნდა დასუფთავების სამსახური და მათი ფუნქცია იყო მხოლოდ შეგროვილი ნაგვის წაღება. რაც შეეხება უკვე აქ აღმაშენებლის მოედანზე მოხდა სცენის დემონტაჟიც და უკვე და ასევე იმ დამხმარე ნაგებობების დემონტაჟიც, რომელზეც გახმოვანების აპარატურა იყო დამაგრებული. ასე თუმცა მოძრაობა ამეთ ჯერჯერობით აღდგენილი არ არის და სავარაუდოდ სულ რამდენიმე წუთში უკვე აქ მოძრაობაც დაიწყება. რაც შეეხება უკვე შემდეგ გეგმებს, ქართული ოცნების შემდეგ გეგმებს, ქართული ოცნება შემდეგი რეგიონი სადაც ჩავა, ეს იქნება გურია და დაახლოებით ერთ კვირაში ქართული ოცნების წარმომადგენლები გურულ ამომრჩეველს შეხვდება. ჩემთვის პირადად ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ამ აქცია. მე მოგეხსენებათ, რომ ავის ბოლო 20 წელია სადმე თუ ხალხი იკრიბება ყველგან ვარ და ქუთაისში 2008-ში ჩვენ საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩავატარეთ, მაგრამ ამდენი ხალხი არც ერთ ღონისძიებაზე არ ყოფილა. აი ასეთი იყო შეფასებები იმ ლიდერების დღევანდელ აქციასთან დაკავშირებით და უკვე ქართულ ოცნებას საკუთარ რეგიონში გურული ამომრჩეველი ელოდება, როგორც უკვე გითხარით. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან. როგორც მოსალოდნელი იყო, ქუთაისში ჩასულმა ივანიშვილმა იმერეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. ქუთაისში გუბა სანიტიძე, სამტრედიაში კახი ტალაძე, ზესტაფონში გორგი თავთარაძე, ტყიბულში ელისო ჩაფიძე, ხარაგაულში ნოდარ ებანოიძე, ბაღდადში კი არჩილ ტბელაშვილი. ვიძინა ივანიშვილმა არცის მონაწილეებს არჩევნებშიც აქტიური მონაწილეობისკენ მოუწოდა და თავისი გამოსვლა ასე დაასრულა. არ დაგავიწყდეთ, ჩვენ თანამებრძოლები ვართ და გამარჯვებაში ეჭვი არ შეგებაროთ. ქუთაისში იქნება გუბა სანიტიძე. სამტრედიაში იქნება კახი კალაძე.
ბაღდადში იქნება არჩილ კმილაშვილი. ზესტაფონში იქნება ჩვენი საყვარელი მსახიობი და რეჟისორი გოგი ქავთარაძე. ტყიბულში იქნება ჩვენი საყვარელი ჟურნალისტი ელისო ჩაფიძე. ხარაგაულში გვეყოლება ნოდარე ბანოიძე. ტყიბულის მაჟორიტარობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე იმ პრობლემებზე საუბრობს, რაც ტყიბულის მოსახლეობას აქვს. მისი თქმით, ქალაქში ხალხს წყალი და გაზი დღემდე არ მიეწოდება. ტყიბულელებს პირველ რიგში მეუპირდები იმას, რომ შახტებში დაცული იქნება უსაფრთხოების ომები, გაიცემა რეგრესის პენსიები, ტყიბულს უნდა დაუბრუნდეს მაღალმთიანი რეგიონის სტატუსი. აუცილებლად იქ ადამიანები ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან. ტყიბულში უნდა გაიხსნას წარმოება დაწესებულებები. ქართული ოცნების ლიდერი თინეხი დაშელი მიიჩნევს, რომ წამოყენებულმა კანდიდატებმა მოსახლეობას თავიანთი პროფესიონალიზმი უკვე დაუმტკიცეს. ადამიანები, რომლებთა წესიერება მათ, რომლებმაც საკუთარი წესიერება და პროფესიონალიზმი 20 წელია საქართველოს დაუმტკიცეს. ეს არის მთავარი არგუმენტი, მთავარი სიძლიერე ქართული ოცნების და მისი კანდიდატების. ამიტომ უნდა მისცენ ხმა. იმერეთის მოსახლეობა ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატებით კმაყოფილია. ხალხი მომავალი დეპუტატებისგან პირველ რიგში სამუშაო ადგილების შექმნას მოითხოვს. გინდა ელემენტარული უბრალოს საჭმელი ქონდეს ადამიანს, რომ ისმენს არ აიპირში არ უყურებდეს ის თავისი ხელით ისრომ და კი გამოსულა სამსახურები ჩვენი ასაკისხას, რომ რაღაც გამოეძებნოს ახალგაზრდებს კიდე საში გუზიანდა. საარჩევნო პროცესში აქტიურად ჩართვისკენ ხალხს ქართული ოცნების ლიდერმა მოუწოდა. მოგიწოდებთ ყველას აქტიურად ჩაერთოთ მუშაობაში. თითოეული თქვენგანის მონაწილეობა გადამწყვეტია. არ დაგავიწყდეს, რომ ჩვენ თანამებრძოლები ვართ, ჩვენ ერთად უნდა გავიმარჯოთ მომავალი ოქტომბრის არჩევნებში. კოალიციის დასახელებული კანდიდატები საკუთარ ქალაქებში მოსახლეობასთან შეხვედრებს ოცნების აქციების პარალელურად შეუდგებიან. ოჯახის ჩენა ძირითადად ჩვენმა ქალებმა. ეთერში ახალი ცხრაზე ქუთაისის პარლამენტთან მიმდინარე მშენებლობაზე მომხდარი უბედური შემთხვევის გამო სამართალდამცველებმა სამშენებლო კომპანიის საქმის მწარმოებელი დავით ქავთარაძე დააკავეს. პროკურატურის ინფორმაციით გამოძიების მიმდინარეობისას დადგინდა, რომ მშენებლობის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელმა პირმა არ უზრუნველყო უსაფრთხოების წესების დაცვა. ამის გამო ჩამონგრეული სამშენებლო ხარაჩოს ქვეშ მოყვა და მიღებული ტრავმებისგან გარდაიცვალა სამშენებლო კომპანიის თანამშრომელი რეზო ნებიერიძე. დანაშაული ისჯება თავისუფლების შეზღუდვით ვადით 5 წლამდე ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2-დან 5 წლამდე. თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით 3 წლამდე ან უიმისოთ. კოშინ მთელი დღის განმავლობაში მოდულის შენობაში ქართული ოცნების მხარდამჭერების დაკითხვა მიმდინარეობდა. აქტივისტები მოდულის შენობაში დილიდან ღამის 11 საათამდე იმყოფებოდნენ. მათ შორის იყო ქართული ოცნების წევრი გივი ქურიძე, რომელიც სტრუქტურაში პირდაპირ ინფექციური საავადმყოფოდან მიიყვანეს. როგორც მხარდამჭერები აცხადებენ დაკითხვაზე, მათ ქართულ ოცნებასთან და ფონდ კომართან ურთიერთობის შესახებ ეკითხებოდნენ. გივი ქურიძე, მაია ადამია, მანანა გურგენაშვილი, ნუგზარ ბელქანია, მარე ხვაშბეგაშვილი და ცირა გოდერძიშვილი. ეს ადამიანები გუშინ მოდულის შენობაში მოწმის სტატუსით დაკითხვაზე ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე წაიყვანეს. ქართული ოცნების წევრი გივი ქურიძე კი სტრუქტურაში პირდაპირ საავადმყოფოდან მიიყვანეს. მხარდამჭერების განცხადებით დაკითხვაზე მათ ფონდ კომაქთან და ქართულ ოცნებასთან ურთიერთობის შესახებ ეკითხებოდნენ. ოცნებაში ვარ გაწევრიანებული ვაკის ოფისში. გავწევრიანდი. ერთი ორი კვირა მეტი არ არის. აქციაზეც ვიყავი და ამათ უთხარი კიდე წავალ მეთქი. არანაირი დახმარება არც ხელფასი სახით არ ამიღია. რო გავიგეთ, რომ ამასთან დაკავშირებით ორგანიზაცია კომაგი არსებობს, ესეთი რომ რეპრესირებულებს ეხმარება, მივაკითხეთ, იქნებ კანონის ფარგლებში ჩვენც რაღაც სახის დახმარება მიგვეღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ გუშინ მოწმის გამოძახების და დაკითხვის წესი დაირღვა. აღნიშნავს, ხალხის დაშინების მცდელობას უწოდებენ ადვოკატები. ადამიანები მივიდნენ და მაშინვე უწყების ჩაბარება და მათი გადაყვანა პროცესის წარმოებულ ორგანოში ფაქტობრივად ერთ დროს მოხდა. ანუ მათ გონივრული ვადა არ მიეცათ იმისა, რომ გამოცხადებულიყვნენ. ამით ხდება მათზეც და იმ პირებზეც, სხვა პირებზეც, რომლებიც არ არიან აქტიურად ან რამე დაშინებიან, თორემ ეკითხებოდნენ უბრალოდ ზოგადად ვინმე რამე ხო არ დაკვირდა. უფლებადამცველი ლაშა ჩხარტიშვილის თქმით, ქართული ოცნების მხარდამჭერების დაკითხვა უსაფუძვლოდ მოხდა. ეს ყველაფერი ესე არ დასრულდება და არა მხოლოდ ვანომერაბიშვილი და მიხელ სააკაშვილი აგებენ სამართლებრივ პასუხს უკანონო ბრძანებების გაცემისათვის და პოლიტიკური ტერორისათვის, არამედ მისი აღსრულებლებიც. გუშინდელი დაკითხვიდან ყველა მხარდამჭერი 11 საათისთვის გაათავისუფლეს. აქტივისტებიდან საჭიროების შემთხვევაში დაკავშირებას მხოლოდ გივი ქურიძეს შეჰპირდნენ.
Թութայիში მცხოვრები ბაძრარაძეების ოჯახი უარყოფს ინფორმაციას თითქოს ქართულმა ოცნებამ მათ საოჯახო ტექნიკა გადასცა. როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, რუსინ ტელეკომპანია რუსთავიორმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ საოჯახო ტექნიკა რუსთაველის ქუჩის 40 ნომერში მცხოვრობ ბაძრარაძეების ოჯახს ქართულმა ოცნებამ საჩუქრად მიუტანა. ოჯახი ამბობს, რომ ეს სრული სიცრუეა, ბაძრარაძეები აცხადებენ, რომ ტექნიკა საკუთარი სახსრებით შეიძინეს. შენაძენის მიტანის დროს კი შემთხვევით რუბა სანიტიზის ბრიფინგის დასრულებას დაემთხვა და სწორედ ამ დროს გადაიღო რუსთავიორის შრუბმა ოჯახში. სარეცხი მანქანა და გასქურა. იქედან მითხრეს იქ რომ ეს ყველაფერი მოგვივიდო და 6 საათის შემდეგ და მართლა მოვიდა იმ დროს, როდესაც ქართულ ოცნებაში ბრიფინგი დამთავრებულა, მე ესეც არ ვიცოდი და დაიწყეს გადაღება ამ აპარატურის. თითქოს ეს იყო ივანიშვილის საჩუქარი. დახურულ შეხვედრებზე პოტენციური ამომრჩევლების ფურშეტით რამასპინძლების თემა ნაციონალური მოძრაობისთვის ირონიის საბაბია, თუნდაც ის კანონდარღვევას უკავშირდებოდეს. პარლამენტის თავმჯდომარე შესაძლო უნებლიერ განცხადება, რომელიც ლიბერტი ბანკის 600 წარმომადგენელთან შეხვედრაზე თანამშრომლის სტატუსით დამსწრე ლიბერალი ჟურნალისტმა გაავრცელა დღეს უკვე საჯარო განხილვის საგანია. კონკრეტულად რაზე საუბრობ საზოგადოება, თემის დეტალები ნახეთ ბეთა ბარამიძის სიუჟეტში. ფურშეტი გაინტერესებს თუ შეხვედრა? ფურშეტის თემა თავად მართველი გუნდის ლიდერებისთვის რესტორან სენატში გახდა აქტუალური. დახურულ შეკრებაზე პარლამენტის სპიკერს ირონიით, მაგრამ არ გამოურიცხავს, რომ ნაცმოძრაობის ფონდიდან დაფინანსებული მასპინძლობა პარტიას ამომრჩევლის მოსყიდვად ჩაეთვალოს და ხუთმაგად დაჯარიმდეს. თუ ჯარიმა ხუთმაგი ფურშეტი თანაცხაურდება, იქნება ახალი სტუმრობისა და ანგარიშების ჩაბარების საბაბით. ეს იყო გარკვეული წილით ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში. გინდა და არ ქვით ამას წინა საარჩევნო, გინდა არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ლიბერალი ჟურნალისტის მიერ კონსპირაციულად მოპოვებული განცხადება უყურადღებო არ დარჩენია მედიას. ეხლაც ეს ცინიკური ფრაზები თქვა, იმიტომ რომ წარმოედგინა, რომ არის ჩაკეტილ სივრცეში და მისი ნათქვამი არ წავა ამ სივრცის იქით და ვერ მოისმენენ, ვერ წაიკითხავენ ამას ის ადამიანები, რომლებიც მას არ დაეთანხმებიან. იდეოლოგიურ შეჯიბრებითობაზე დამყარებული პოლიტიკური ბრძოლის პრინციპის დეკლარირებისას ნაციონალური მოძრაობა თამამია, რადგან დარწმუნებულია, რომ მისი საარჩევნო ხარჯები გამჭვირვალე და კანონიერია. სამართლებრივ დაურღვევებს მართველი გუნდი მხოლოდ პოლიტიკურ ოპონენტებთან ხედავს. მაგრამ როდესაც არის მტკიცებულება იმისა და ან ძალიან ნათლად ჩანს, რომ ამას ახორციელებენ, შემდგომ უკვე ამას რა თქმა უნდა მოყვება რეაგირება. სამართლებრივი რეაგირება ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო აქტივობაზე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას აქვს. ორგანიზაციის წევრებმა მართველი პარტიის ამომრჩევლებთან დახურულ შეხვედრებში უკვე კონკრეტული კანონდარღვევა შენიშნეს. პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს კანონის მუხლები ირღვევა, რადგან ამ ნორმებში მითითებულია, რომ ამომრჩევლისათვის პირდაპირ ან არაპირდაპირ აიმე სახის მომსახურების შეთავაზება და მითუმეტეს გაწევა სწორედ კანონდარღვევას წარმოადგენს. განცხადების ფორმით იურისტთა ასოციაციას სამართლებრივი გადაცნობების ნუსხა კონტროლის პალატაში უკვე გაგზავნილი აქვს. სავალდებულო რეაგირების მოლოდინში იურისტები წინასწარვე ფიქრობენ, რომ მათქმედებას შედეგი არ მოჰყვება. ორი ტურისტულ სეზონს ძველებურად ხდება. პრეზიდენტის განცხადებების მიუხედავად ამ საზღვაო კურორტზე არც წყლის და კანალიზაციის სისტემის რეაბილიტაცია დაწყებულა და არც ბულვარის მოწყობა. ადგილობრივების განცხადებით ბოლო 30 წელია ურეთში არანაირი სამუშაოები არ განხორციელებულა, მათ ამის იმედი არც მიხელ სააკაშვილის დაპირებების შემდეგ აქვთ. ჩვენ ვიწყებთ, დავიწყეთ უკვე ურეკის სანაპირო ზონის მოწესრიგება, რომ ის არაფრით არ უნდა იყოს ნაკლები ბათუმზე, არაფრით არ უნდა იყოს ნაკლები ანაკლიას და აბასაც ვაკეთებთ ყველა ერთად. ქვეყნის პირველი პირი ოზურგეთელებს გასული წლის ბოლოს დაპირდა, რომ გურიის აღმშენებლობა ურეკიდან დაიწყებოდა. დაშენდებოდა ბულვარი, მოწესრიგდებოდა წყლისა და კანალიზაციის სისტემა და ბათუმისა და ანაკლიის მსგავსად ტურისტებისათვის მიმზიდველ კურორტად იქცეოდა. მომავალ წელს უნდა ლაპარაკობთ არა მხოლოდ მაგალითად ბათუმის სასწაულზე, ანაკლიის სასწაულზე, არამედ ამას უნდა დაერთოს და ესე იგი უკეთესად გაკეთდეს ურეკის სანაპირო, იმიტომ რომ ურეკი განსაკუთრებულია და ურეკს ძალიან დიდი ხანია მოაგდა ხელი. ადგილობრივები ამბობენ, რომ დაპირების მიუხედავად ურეკში ბულვარის მშენებლობა არ დაწყებულა, არც წყლისა და კანალიზაციის სისტემა მოწესრიგებულა. 30 წელი აქ ვცხოვრობ და რასაც ყედავ იგია. ჩვენ თვითონ მოსახლეობა რა ისე საშუალებას გვაქვს?
იმით ვაწესრიგებთ 10 თვითონი მაშვებით. არაფერი არ არის შუა, ას კანალიზაცია უკვე დაწყალი არ გოგდა. და როის გაკეთება და ვინ გააკეთებს და რა გააკეთებს არ ვიცი. ურეკის რწმუნებული ემზარ გოგიტიძე ამბობს, რომ ხელისუფლება ტურისტული სეზონისთვის ემზადება. მიმდინარეობს პლაჟის დასუფთავება და სხვა მასშტაბურ სამუშაოებს სექტემბრიდან დაიწყებენ. კონკრეტულად როდის დაიწყება და დასრულდება ურეკში 9.5 მილიონი ლარის ღირებულების ბულვარის მშენებლობა, ადგილობრივი ხელისუფლება ვერ აკონკრეტებს. როდის დასრულდება და როდის დაიწყება, ახლა ჩემთვის მე არ ვიცი ნახდათ, მაგრამ რა შეიძლება მალე. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრეზიდენტის დაპირება წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია და სამუშაოების დასაწყებად სექტემბერით სწორედ მაგითო შეირჩა. ამდენ წლები არ გააკეთებულა და ახლა რაც გააკეთებენ, რა ვიცი, უნდა ეთქვათ, გააკეთებინათ უნდა და აღარ აკეთებენ არაფერს, რა ვთქვა. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ყოველთა წმინდათა ხსენების დღეს აღნიშნავს. დღეს ასევე პეტრე პავლობის მარხვის აღებაა. წელს პეტრე პავლობის მარხვა 11 ივნისს იწყება და 12 ივლისამდე გაგრძელდება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ წირვალოცვა ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა მრევლს ქადაგებით მიმართა. მერდი სამშობლო და ადამიანი, ეს არის უდიდესი სიწმინდე. ადამიანმა დაკარგა აი ეს კრძალვა, ადამიანმა დაკარგა შიში ღვთისა და სარწმუნოება. არ უნდა დავკარგოთ ჩვენი მთავარი ფასეულობები. ყოფილ წყალთა მეურნეობის ინსტიტუტთან გამწვანების სამსახურის თანამშრომლებმა ხეების მოჭრა დილიდან დაიწყეს. დასხოსებული შენობის რესტავრაციას შეპესე კოლოსის დაკვეთით სამშენებლო კომპანია ვარკო ასრულებს. თუმცა ტერიტორიაზე გამწვანების სამსახურიც მუშაობს. ჭავჭავაძის გამზირზე დასასვენებელი სკვერი დღეს კერძო საკუთრებაა და აქ მოქალაქეებს შესვლის უფლებას აღარ აძლევენ. ჭავჭავაძის გამზირზე დასასვენებელი სკვერი დღეს შემოღობილია და გარედან ბოქლო მიადევს. შემოკავებულ ტერიტორიაზე გამწვანების სამსახურის თანამშრომლები დილიდან მუშაობენ. კაცო, თუ შეგიძლია მითხარი, რატომ არ დაკეტი და რატო არ გვაქვს შესაძლებლობა ტერიტორიაზე? რა თქმა უნდა, ცუდია, ახლა მე აქ დავიბადე და აქ გავიზარდე და ძალიან კარგი ბაღი იყო აქ, ყოველთვის შემოვდიოდით ხოლმე. ოფელწყალთა მეურნეობის ინსტიტუტზე გამოკრული აბრამ იგონიშნებს, რომ აქ სარემონტო სამუშაოებს შეპესე კოლოსი ასრულებს და მომავალში შენობა სავაჭრო ცენტრად გადაიქცევა. საზოგადოების ნაწილის აზრით, მიუხედავად იმისა, რომ შენობა გასხვისებულია ტერიტორიაზე ხეების მოჭრით, მერია კანონს არღვევს. ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სიმსივნური დაავადების მაჩვენებლის მატებისა ქალაქში არის სწორედ ბაღბარკების შეხვა, ისეთი მოვლენები, როგორც ამ შემთხვევაში არის სახეზე, ვაკეში, ჭავჭავაძის გამზირზე და ყველაზე ცინიკურია, როცა გამწვანების სამსახური არის უშუალოდ დაკავებული თბილისის ბაღბარკების გაჩეხვითა და ხეების განადგურებით. დედაქალაქის მერის მოადგილე სატელეფონო ინტერვიუში გვეუბნება, რომ ჭავჭავაძეზე ხეების ჭრის შესახებ არაფერი იცის და ინფორმაციის გადამოწმებას გვპირდება. მოგვიანებით კი ამ ინფორმაციას გვაძლევს. ველაპარაკი გამგებელ სამწუხაროდ გამოხშევა ხდება, გადაბრელვაო, რომ განახება რაღაცები გამოსწრეს. ჭავჭავაძის გამზირიდან თბილისის მერიის გამწვანების სამსახურმა მოჭრილი ხეების გატანა უკვე დაიწყო. ეთერში ახალი 9-ში მიმდინარე მოვლენები. 5 ადამიანი დაიღუპა და 15 დაშავდა უკრაინაში თვითმფრინავის ავარიული დაშვების შედეგად. სამი მატრიანის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. ბორძო ეკიპაჟის 3 წევრი და 17 პარაშუტისტი იმყოფებოდა. L410 ტიპის ლაინერი ძლიერი წვიმისა და ქარის გამო იძულებული გახდა აეროპორტის ნაცვლად მინდორზე დაშვებულიყო. მიწაზე შეხების დროს თვითმფრინავის შასები, კორპუსი და ფრთები დაზიანდა. რამდენიმე საათში საფრანგეთში საარჩევნო უბნები დაიხურება. საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას მოქმედი პრეზიდენტის პარტიას და მისი მოკავშირეებს უწინასწარმეტყველებენ. საარჩევნო უბანზე საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთეს მოქმედმა და ყოფილმა პრეზიდენტებმა ნიკოლა სარკოზი, კარლა ბრუნთან ერთად გამოჩნდა არჩევნებში გამარჯვების იმედი აქვს ნაციონალური ფრონტის ლიდერს, პრეზიდენტობის ყოფილ კანდიდატს მარან დე პენს. ეროვნული ასამბლეის 577 ადგილისთვის 6000-ზე მეტი კანდიდატი იბრძვის. ჩემი პროგრამა მხარდამჭერებისთვის სასმელი მაქვს და შემდეგ სადილი მექნება ვიწრო წრეში. ამის შემდეგ წავალ ხმის მისაცემად, ძალიან მშვიდად ველოდები შედეგებს. პოლონეთის ქალაქ პოზნანში შეტრებილი დემონსტრანტები ევროპის ჩემპიონატის ხარჯებს აპროტესტებენ. 500-მდე ადამიანმა არცერთ ქალაქის ცენტრში ირლანდია-ხორვატიის მატჩის დაწყებამდე გამართა. მომიტინგეების განცხადებით 20 მილიარდი ევრო არა საფეხბურთო ტურნირისთვის, არამედ სოციალური პროგრამებისთვის უნდა დახარჯულიყო.
სამოქალაქო ომის სირიაში მეამბოხების უპირატესობით მემდინარეობს. სირიის განმათავისუფლებელმა არმიამ რამდენიმე დასახლებული პუნქტი აიღო. სამთავრობო ძალები პოზიციების დაბრუნებას ცდილობენ და ქალაქების მიმართულებით მძიმე ტექნიკას იყენებენ. სამთავრობო არმია დაკარგულ პროვინციაზე კონტროლის აღდგენას ცდილობს. მძიმე ტექნიკა ქალაქ კუისარის დაბომბვას განაგრძობს. საარტილერიო ცეცხლის შედეგად ქალაქში 35 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. سلام کویساری شبرزولا گرزل دیبا دیراز پرونزه میان بوخه تارمیم წარმატებას باس میاخچیا. کالاکی سامخرت ناتیلی اساتی شنایر تیب ما اوکم تلیانات دادویس. اپوزیسیونر ما سامتارو باشنو بیس کابینتی دن پریزیدنتیس پوتو چامو اگدیس. ایس پوتو مغالاتی اساتی ساریس. مرتیس نبیت مالی گاوا سامخلیب دا ساکادریسات داوشجید. ძიმე ბრძოლის შემდეგ მეამბოხეებმა დერაზე პროვინციის ორი სოფელი და ცენტრალური საავტომობილო მაგისტრალი დაიკავეს. ფარაქის ბრიგადებმა ორი სოფელი, ორი გამშვები პუნქტი და ყველაზე სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. ჩვენ თავს დავესხით არმიის კოლონას და მთლიანად გავანადგურეთ. ბაშარ ასადის ბანდებს ყველგან გავუსწორდებით. დასახლებული პუნქტების აღების შემდეგ მეამბოხეებმა მოტოციკლებით პატრულირება დაიწყეს. მიტოვებულ პოლიციის შენობებსა და საჯარისო ნაწილებში დარჩენილი სამხედრო ამუნიცია უკვე ოპოზიციონერების საკუთრება გახდა. ალბამას უნივერსიტეტის საცხოვრებელ კომპლექსში სტუდენტები ჩაცხრილეს ტრაგედია საცურაო აუზზე გამართული ახალგაზრდული წვეულების დროს მოხდა. ჯერჯერობით უცნობია მსხვერპლის რაოდენობა და დანაშაულის მიზეზი შემთხვევის ადრილას კრიმინალისტები მუშაობენ. პოლიცია მკვლელს ეძებს ალბამას აუბარნის უნივერსიტეტში 25,000 სტუდენტი სწავლობს. ესპანეთი დახმარებას ითხოვს ოფიციალურმა მადრიდმა ევროკავშირ საბანკო სისტემის გადასარჩენად მიმართა. ბრუსელში გამართული დებატების შემდეგ კავშირის ლიდერებმა შეთანხმებას მიაღწიეს. კრიზისის დასაძლევად ესპანეთი 100 მილიარდ ევროს მიიღებს, რომელიც საბანკო სექტორს მოხმარდება. მსგავსი დახმარება საბერძნეთმა, პორტუგალიამ და ირლანდიამ უკვე მიიღო. დახმარების გამოყოფის მიუხედავად ესპანელთა ნაწილი მაინც უკმაყოფილოა. ეს კატასტროფაა. პოლიტიკოსები ქვეყანას ხუბავენ. ჩვენ გვატყუებენ. ვერ გავიგე, რატომ უნდა მიიღონ ბანკებმა 100 მილიარდი, როდესაც პრობლემა არა საბანკო სექტორს, არამედ ესპანეთს და მოქალაქეებს. ეს იყო გასული დღის მთავარი ამბები მეცხრე არხის ეთერში. მშვიდობია ღამეს და წარმატებულ მომავალ კვირას გისურვებთ. ნახვამდის.